Panetone იტალიური პასკა, რომელიც სიტყვასიტყვით მდიდრულ პურს ნიშნავს. Და მართლაც, იგი გემოებითა და არომატებით მდიდარი ნამცხვარია. Მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ. 1 ცალი ფორთოხალი, 200 გრამი ქიშმიში, 50 გრამი ფორთოხლის ცუკადე, 50 გრამი დაჭრილი ნუში, 50 გრამი თხილი, 250 მილილიტრი რძე, 120 მილილიტრი ნაღები, 350 გრამი ფქვილი, 25 გრამი საფუარი, 1 შეკრა ვანილი, 200 გრამი თეთრი შოკოლადი, 3 ცალი კვერცხის გული, 250 გრამი შაქრის პუდრა, 85 გრამი დარბილებული კარაქი. შემდგარ ძეში გავხსნათ 2 სუფრის კოვზი შაქარი და საფუარი. 5-10 წუთი ვაცადოთ, რომ გააქტიურდეს და აფუძდეს. ფქვილს დავასხათ და კარგად მოვწილოთ. ცომი გადავიტანოთ ზეთით დაცხიმულ ჯამში. დავაფაროთ პლასტიკი და დაველოდოთ ამოსვლას. დაახლოებით 2-3 საათში ცომის ზომა მინიმუმ 2-ჯერ მაინც უნდა გაიზარდოს. როდესაც ამოფუვდება, დარბილებულ კარაქთან ერთად დავამატოთ 3 ცალი კვერცხის გული, შაქრისა და ვანილის პუდრა და კარგად მოვზილოთ. ბოლოს დავუმატოთ 170 გრამი ფქვილი და კვლავ გადავზილოთ. შედეგად უნდა მივიღოთ რბილი და ელასტიური ცომი, რომელსაც ფრთხილად უნდა გადავურიოთ დაჭრილი თხილი, ფორთოხლის ცუკატები და ცედრა, ნუში, ქიშმიში და კიდევ ერთხელ გადავზილოთ. გადავაკრათ პლასტიკი და დაველოდოთ ცომის ამოსვლას. დაახლოებით 1 ან 2 საათის შემდეგ, როდესაც ცომი კარგად ამოვა, ზეთით დავინამოთ ხელები. დავყოთ სასურველი ზომის გუნდებად და მოვათავსოთ ფორმებში ისე, რომ მხოლოდ 1/3 შეივსოს. გამოვაცხოთ ღუმელში 180 გრადუს ტემპერატურაზე 40-45 წუთის განმავლობაში. სანამ პანეტონე გაგრილდება, გავაცხელოთ ნაღები, მივიყვანოთ ადუღებამდე. ჯამში მოთავსებულ თეთრ შოკოლადს დავასხათ და კარგად დავურიოთ. შედეგად მივიღებთ თეთრი შოკოლადის განაშს. გაგრილებული პასკის თავი ამოვავლოთ ამ მასაში და ზემოდან ნუშის ფანტელები მოვაყაროთ. პანეტონე მზად არის. გემრიელად მიირთვით.